تبي خد تاك بولا بيريان كوشين أبسطورة دوك أنوند ما تارميسس كارميس كاشلي سوبل بخا أنو رويت تاك مشي خبا بونا بروي رسورس بيس أتوي سبا ستيد إنفراستركتورال بروجكتس هسه بيس مشين بلوباس ساجر رسورس بيس كانك أرقوا ستاتول إردو ربي سمارتوس ولا أمشون خواشي شون خداو تساهم تي فوس خريدان أم دامو كده بولا بس روم ميفي تيراس وكتب ميوت سقوط دام مري أم قال سقوط بس أم شو تساوت سيتامو وده شو تساوت رو اسم ميتكم درك أنوم دبلوبا كارك أولت إلا دات كيلزي رات كمان وده ساجر ربس كامو جو بس بس كاتل بيت უფრო დახოც ილი მეوانც ილობის მექანიზმების ჩამოყალიბებას ხო ცალკეულ შემთხვევაში მაგრამ საჭიროა რომ ეს მიდგომა მთლიან შეიცვალოს იმიტომ რომ აი თუნდაც რა ვინც ემხრობა ეკონომიკის განვითარებას ტურიზმს არ ვიცი ხო იმ პერსპექტივიდანაც კი ეს არის აბსოლუტურად კონტრპროდუქტიული და რაც ძდევს შედეგად ეს არის კონფლიქტი წინააღმდეგობა აქციები და ყველა პერსპექტივიდან აბსოლუტურად დამაზიანებელია ხო და ამიტომ ეს მიდგომა ჩემი აზრით არის შესაძლებელი მთლიანად სახელმწიფოს პოლიტიკაში. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს, მე მგონი ძალიან საინტერესო იყო.